საპონიჟარა ძე რადიო ჰოლდინგ ფორტუნას სტუმრობდა სწორედ რადიო ფორტუნაში სიმღერის მესაიდუმლოს შენახვევითი რადიო პრემიერა შედგა. მომღერალმა პირველად ეს სიმღერა 2012 წელს მიუზიკლ ვერისუბნის მელოდიების ფარგლებში შეასრულა. შეგახსენებთ, რომ სიმღერა კომპოზიტორ გოგი ცაბაძეს ეკუთვნის. მიუხედავად იმისა, რომ ეს სიმღერა თავიდან კიდევ ერთხელ ჩემი შესრულებით აჟღერდა სხვადასხვა ტელეეთერებში, რადიო ფორტუნასთან ერთად გადაწყვეტეთ, რომ ასევე რადიო პრემიერაც გაგვეკეთებინა. სიმღერამ ძალიან დადებითი, ასე ვთქვათ, კომენტარები და ასე ვთქვათ, შეფასება მიიღო, ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ რადიოშიც ყოფილიყო ეს პრემიერა. მომღერალი გაზაფხულის სეზონის ეს ახალ ნამუშევარსაც გვპირდება. სოფოს თქმით, გაზაფხულის სეზონი მეტად აქტუალურია პრემიერებისთვის და სურს, რომ სწორედ ამ პერიოდში მისი ახალი ნამუშევარი მზის სინათლეზე გამოჩნდეს. ძალიან ბევრი მაქვს, ესე ვთქვათ, მონახაზი, რომელსაც უკვე კარგახანიო ვპირდები მაყურებელს, მაგრამ ჯერჯერობით ვერც ერთი ვერ და ესე ვთქვათ დაიქოქა, იმიტომ რომ ვცდილობ, რომ საუკეთესო იყოს და ესე ვთქვათ კიდევ ჯერ კიდევ ძიებაში ვარ, თუმცა ესე ვთქვათ ახალი წლიდან უკვე, ამიტომ მგონია, რომ სულ მალე გაზაფხულის სეზონისთვის, როდესაც აქტუალურია პრემიერები, კლიპები და ასე შემდეგ, უკვე ორი თუ არა ერთი აუცილებლად მექნება უკვე ახალი. როგორც იცით, 2017 წლის ოქროს ტალღის დაჯილდოებაზე სოფო ნიჟარაძემ ნომინაციაში წლის საუკეთესო ქალის შემსრულებელი გაიმარჯვა. საინტერესოა, დაიწყო თუ არა მზადება წლევანდელი ოქროს ტალღის დაჯილდოებისთვის? რა თქმა უნდა, ყველა ხელოვანი და მომღერალი მუსიკოსი ემზადება წლის მთავარი მუსიკალური ცერემონიისთვის, ამიტომ როგორ შეიძლება არ ემზადებოდეთ, ამიტომ ზუსტად მინდა, რომ იმ დროისთვის, როდესაც ოქროს ტალღის ცერემონია იმართება, უკვე ისე იყოს, ვთქვათ, შემოქმედებით ცხოვრებაში, ჩემსაში ისეთი სიახლეები იყოს, რომ ასე ვთქვათ, გავამართლო ის შარშანდელი ჯილდო და ვთქვათ, რაღაცა იმედები მქონდეს, რომ წელსაც რაღაცა სასიკეთო მოხდეს.